რო ამაღალ მოსავლიანი არის და ამ იმან გადაგვაწყვეტია და სახელმწიფო პროგრამით დაკავშირებით ხდებოდა ის ყველაფერი რა სახელმწიფო დახმარებით. და ძირითადად ახლა ჩვენ შემოსავალი ახლა ჩვენი ფართობიდან და გამომდინარე ეფექტს ალბათ მოგცემს იმ ამაღალ ხარისხოვან სიმინდისთან დაკავშირებით და თავისთავად იქნება ეს ყველაფერი დამოკიდებული ჩვენ შრომასთანაც რომ ეს თუ უშრომელი ახლა არაფერი არ გამოვა. ნახოთ ამერიკული სიმინდი ქვია ამას, მაგრამ ყოველი სიმინდი, ჩვენი ტრადიციული სიმინდი თავის დროზე ამერიკიდან შემოტანილი არის და რა თქმა უნდა ახლა ეს ყველაფერი ვითარდება. ისლის შესაძენა სახსრები აი კერძო სექტორ ბანკებიდან, აი ჩვენი თანხებიდანაც რაღაც გარკვეული თანხები ჩვენს გაგვაჩნდა იმიდან და 50 ჰექტარზე გვაქვს ისე ეს დათესილი ახლა წელს და შემდეგისათვის ნახავთ მომავალში რა იქნება თუ გაამართლებს ეს ყველაფერი ისე როგორც არის. ესე წელს ახლა დაგვიანება მოხდა ამინდან დაკავშირებით. უკვე დათესილი უნდა იყოს ეს სიმინდი და არ ვიცით ახლა რა შედეგს მეიტანს ამ დაგვიანებიდან გამომდინარე. მოსავალს იძლევა ამინდში და თქვენ ხელს არ ვაკნათ. არც ასუხს, არც მაზინს, არც აფერს არ ვაკნათ ხელს. არ გამოდის. თუ ამინდო არ მოქვს. საინტერესო სიახლეები აქვს ცენტრ საერთაშორისო დონეზეც. როგორც გელოზოიძე ამბობს, მის ვიზიტს უკრაინაში, აქაურ გამოფენაში მონაწილეობის მიღებას საკმაოდ სასარგებლო რეზულტატი აღმოაჩნდა. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი უკრაინულ ქალაქ ნოვაია-კახოვკას ოფიციალურად დაუმეგობრდა. ჩვენი დელეგაციის წევრები, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ალეკო მამაშვილი და აგრობიზნეს ცენტრ ლანჩხუთის ხელმძღვანელი გელაზოიძე ადგილობრივი ტელევიზიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გადაცემაში მიიწვიეს, სადაც სტუმრებმა ბევრ საინტერესო საკითხზე ისაუბრეს. ჩვენ გავაფართოვეთ ეს კონტაქტები, არის უკრაინის ხერსონის ოლქი, ქალაქი ნოვაია-კახოვკა, ნეფხესის მშენებლობის და წარმოშობილი ახალგაზრდა ქალაქია. 52 წელში დაარსებული და შემდგომ ჩვენ სამხარეო დონეზე კონტაქტების დამყარების შემდეგ მოახდინეთ დაძმობილების ხელშეკრულების გაფორმება. გასულ წელს გუბერნატორის წარმომადგენელი ბატონი ისაკი ლომთაძის თანამადობით ჩვენი დელეგაცია იმყოფებოდა სექტემბრის თვეში იმართება ყოველწლიური ტრადიციული საერთაშორისო გამოფენა გაყიდვა, რომელშიც უამრავი ქვეყანა მონაწილეობს და მთელი უკრაინა და მიმდებარე ქვეყნები და ევროპის ქვეყნები, მათ შორის მონაწილეობდნენ ამას გარდა ჩინეთი და კორეა და იაპონია და ასეთი კომპანიები. მივიღეთ ჩვენს მონაწილეობა, იქ წარმოადგინეთ ჩვენი რეგიონის ნაწარმი, გურიის, სამივე რაიონის ნაწარმი, ასევე ქართული პროდუქცია, აღმოსავლეთ საქართველოდან ღვინოები, საკონსერვო ნაწარმი და სხვადასხვა, რომელმაც დიდი მოწონება დაიმსახურა და ფაქტიურად სამხარეო დონეზე იქნა ხელმოწერილი ხელშეკრულება გურიის მხარის და ხერსონის ოლქის დაძმობილების შესახებ. მონიტორინგის ჯგუფმა აგრობიზნეს ცენტრის როგორც იურიდიული დოკუმენტაცია, ისე საქმიანობები შეისწავლა და კვლევის შედეგად რამდენიმე საინტერესო რეკომენდაციაც შეიმუშავა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ჯგუფს ორგანიზაციის გეგმებთან დაკავშირებით ჰქონდა. საჭიროა შემუშავდეს სტრატეგიული საშუალო და გრძელვადიანი განვითარების გეგმა, სადაც ყველა ახალი წამოწყება და იდეა იქნება ასახული. რაც პროექტის მონაწილეების აზრით ორგანიზაცია საკუთარი მისიის განხორციელებამდე უფრო მალე მიიყვანს. ციტოციის ანალიზის შედეგად ცხადი გახდა, რომ ორგანიზაციისთვის მისი ინფორმაციული ფუნქციიდან გამომდინარე საკმარისი არ არის პრესასთან მჭიდრო თანამშრომლობა და მუშაობის ეფექტურობის გაზრდის მიზნით აუცილებლად ესაჭიროება საკუთარი ვებგვერდი, რათა სიახლეების შესახებ საზოგადოებისთვის ცნობილი უფრო ადრე გახდეს. შედეგმა მოლოდის გადააჭერა ეს დადებითი კუთხით, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ იმ მოცულობის რეკომენდაციები, რომელიც შეიძლება სხვა IP-სთან მიმართებაში ჰქონდეს, არა გვაქვს, რადგანაც საკმაოდ აქტიური IP-ი ახლა შექმნილია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე გულისხმობ იმას, რომ საკმაოდ აქტიური ურთიერთობა აქვს საზოგადოებასთან, იგივე ბენეფიციარებთან, რისთვისაც იყენებს ადგილობრივი მასმედიის საშუალებებს. გარდა ამისა, ხშირი შეხვედრები აქვს მოსახლეობასთან, თუნდაც მიმდინარე თქვათ საგაზაფხულო სამუშაოებთან დაკავშირებით, ასევე კარგი ურთიერთობა აქვს ჩამოყალიბებული უცხოურ პარტნიორებთან. მინდა გითხრათ, რომ როგორც მათ გითხეს, გუშინ ჩამოუვიდათ ჩაის გადამუშავების აგრეგატი უკრაინიდან, რომელიც პირველი ხილია ლანჩხუთში ახალ ტექნოლოგიებთან მიმართებაში და ალბათ როგორც თვითონ ამბობენ, გააგრძელებენ ამ მიმართულებით მუშაობას. Ну, რაც შეეხება რეკომენდაციებს, აქ შეიძლება ითქვას, რომ როგორც სხვა დანარჩენ IP-ებს, რადგან როგორც ჩვენთვის ცნობილია, მათ არა აქვს სტრატეგიული განვითარების არც საშუალოვადიანი და არც ძელოვადიანი
Kegmebi des mishnelovani shemushavdes, imito ro mati khedva gasagebia ra tsarida, ro khedvis misagtsevat mishnelovania ro konkretuli kegmebi daisakhos. Garda amisa minda gitkhrat ro ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ თანამშრომელს კონდეს გაწერილი მისი სამუშაო აღწერილობა, რომ თანამშრომელს უსტად იცოდეს რა ევალება და რა არ ევალება. კარგად აქვს შესრულებული ძალიან დებულება მათი. ალბათ ერთ-ერთი საუკეთესოა, იმიტომ რომ ჩვენს გამგებლობაში ყველა დებულების მიღების წინ გადის იურიდიული ექსპერტიზას და საკმაოდ გამართულადა დებულება შემუშავებული და კარგი ამოცანები აქვს დასახული თვითონ AIP-ს. ახალი ტექნოლოგიების მოძიება, მათი პოპულარიზაცია, სოფლის მეურნეობის ყველა დარგის დახმარება, განსაკუთრებით მესიმინდეობის და მეჩაიეობის განვითარებაზე აქვს. ასე რომ ამ მხრივ დებულებაში ფინანსურ აღრიცხვას აწარმოებს გამგეობისა და ჩვენ მივეცით რეკომენდაცია, რომ დამოუკიდებელ აუდიტორთან კონდეთ საქმიანობა, რომ დამოუკიდებელმა აუდიტორმა ჩაუტაროს აუდიტი და მერე მოხდეს მისი განზოგადება საჯაროობა. ეს ხელშეუწყობს მათ გამჭვირვალეობის სასახვას. ძირითადად ძალიან ადვილი იყო მუშაობა, იმიტომ რომ თვითონ მონდომებული არიან და უკვე დაწყებული აქვთ მუშაობა სამუშაო აღწერილობის მიღებასთან, შინაგანა წესის ჩამოყალიბებასთან. რაც შენიშვნები მივეცით რეკომენდაციები, უკვე დაწყებული აქვთ მათ მუშაობა და მათი მხრიდან იყო სურვილი იმისა, რომ ჩვენ მიერ დანახული რეკომენდაციები გაითვალისწინონ, ამის სურვილია დიდი. Recomandațiile bia se vor schimba de cine gândește să se sădă tânămșromulte să moșteau axterele bii să ceară obișe să cheb. Tânămetrul tehnologie bii moție bii efectori care bii să moșteau blatke să ceară axmăcina englezuri ani specialiste. Colase mătușane boli recomandații agrobiznet centris chamzganels gădaeta. Promul matematica toalete ne bii sorule gămătcoa. Tân monitoring își cupten tânămșromul bistuș psad copne da apixira. Nu picrob tu mamțe și tam gzit sulal tânămte băs maguitan schiunț. Am avut drus schiunț cu echnebuda. Cine da de bebe arasam torb organizație ptan rom mat kide ufru ga acti urun analogi uriti bii scharda cere bii ai bii ptan da gaușire bii dase bii scha municipal structură ptan ram de nădat mat cheli miut tu de bă zălăm pe ur informație ptan scha სხვა თუ როგორ მუშაობს ანალოგიური ტიპის სამსახურები სხვა ქვეყნებში, თქვა რა გამოცდილებები არსებობს, ამისი გაზიარება წარმატებას მოუტანს თითოეულ იმ ბენეფიციას, ვისაც ჩვენ მემსახურები და მე მგონია რომ ეს საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იმ შედეგამდე, რომ თითოეული თეთრი რაც იხარჯება თითოეული IP შესანახავად, რომელიც რამდენიმე ათეული ათასი ლარია, იყოს ნამდვილად სწორად მიმართული. ბალე საგაზაფხულო სამუშაოები დასრულდება. Საფხულიც გავარდა შემოდგომაზე გლეხები, ჭირნახულის ასაღებად ფართებებს მიაშურებენ. რათა თავიანთი შრომის შედეგი მოიმკან. იმედი ვიქონიოთ, რომ მათ დასახმარებლად და გზის გასაკვლად შექმნილი სამსახურებიც ასევე თავგამოდებით იღწვიან, რათა გლეხების მუშაობა დაფასებული და სათანადო დონეზე შეფასებული იქნეს სახელმწიფოსა და დანარჩენი საზოგადოების მიერ.